პირველ რიცხვი შევიდი მაღაზია ჯაზურში, გვეგონა რომ იქნებოდა ფულოვანი თანხა, მაგრამ მოვიპარეთ მარტო კინდერის ერთი ყუთი შოკოლადი. Გუშინ ფაგზე დაგვაკავა პოლიციამ ხუჩიას ქუჩაზე, როცა ვტეხავით პატარა მაღაზიას. Პირველ რიცხვში ჩვენ შევედით მაღაზია ჯაზურში და არ დაგვხვდა არანაირი ფული და წამოვიღეთ იქედან ერთი ყუთი კინდერის შოკოლადები. Гушин дилас пакзе дагучирес хвичиас кучазе да дагвакава полиция. Тбилиси Иполите хвичиас кучазе давакавет царсуши насамартлеви амжамат пиробити мжаурис кош мқопи ори пировнеба ромлебмат куян гамит хвичиас куча номер 16-чи мдебаре магазия бутики гакурдес сайданац моипарес свада свада сахелебис бижутерия да фулади танха. Დაკავებულების პირადი ჩხრეკისას ნაკურდალი ნივთები ნივთკიცებად ამოვიღეთ. ასევე გამოძიებით დადგინდა, რომ აღნიშნული ორი პიროვნება სხვადასხვა დროს პერიოდულად თბილისის სხვადასხვა უბნებში ქურდავდნენ სასურსათო მაღაზიებს და თონეს, საიდანაც იპარავდნენ ალკოჰოლურ სასმელებს, სიგარეტებს და ფულად თანხას. მათ შორის მიმდინარე წლის 1 ნოემბერს გვიან ღამით მათ მიერ გაქურდულ იქნა ქართველიშვილის ქუჩაზე მდებარე ჯაზუს მაღაზიის საწყობი, სადაც შეღწევა მოხდა არასამთავრობო ორგანიზაციის ოფისიდან. გამოძიება ჯგუფურად ჩადენილი ქურდობის ფაქტზე მიმდინარეობს.